შემო ლამაზო შვილებო, ისმინეთ ბოლო სათქმელი. თუმც ვერ გიბოძეთ ვერც ლუკმა, ვერც სანთელი და საკმელი. თქვენ თვისიღება ამ სულის ადრე დახშული სარკმელი. თქვენს ხსენებაზე სისხლის ჩქერს ვერ იტევს გულის სარქველი. ჭლეთმა რწმენა და ძალისგან სულ ერთიანად დამცალა, დამაუძლურა, დამგვემა მთვრალივით ამაბანცალა. თქვენთან ალერსი შვილებო წამითაც აღარ მაცალა, კიდევ ბევრამე შევქმედი, მაგრამ საწუთ რომ დამძალა, მე მოვკალ ჩემი ცხოვრება, შევსვი შხამი და სამსალა. საგინებელად ვიქეცი, არავინ არ შემიცოდა, ვინ რა სასჯელი მომიზღო, მაგინა რა არ მიწოდა. ჩემი სული და სხეული სულ ერთიანად იწვოდა, რამდენმა ზურგი მაქცია, ხელიც არ გამომიწოდა. თუ დავიძინე სიზმარში, ისევ ციხეში ბრუნდები, რომ უნებლიეთ შევცოდე ამის მტკიცებას ვუნდები. თავზე მეხვევა ჯალათთა და სისხლის მსმელთა გუნდები, ნაცემი პირქვე ვაგდივარ ხელფეხზე რკინის ხუნდები. ბიძინა ჩემო ვაჟკაცო, მამა ჩემის გაქვს სახელი, ტკივილმა სულში იძინა, შენთან სათქმელს ვერ ვამხელდი. რუსეთში ძმა გყავს პატარა, თბილისში დები ცხადია, ასე მოხდა რომ სუყველა სხვადასხვა გზებით დადიან. შენ შიანი ვთეს გზები, შენს მამას ასე სწადიან. კუდები და თითქოს ვღრიალებ, სოფო, ბიძინა, მარიკა, თქვენთან მინდოდა დინებამ სულეთის მხარეს გამრიყა. სიცოცხლეს მაინც მივსდიე, მხოლოდ თქვენს გამო შვილებო, სხვადასხვა დედის, ოჯახის და ლუკმით გამოზრდილებო. ვაი, რა საყვარლებოდა, ვაი, რა რიგად ტკბილებო. ცოტა ხანს თუ კი ვიცოცხლებ, თქვენს ლოცვით ვიცოდვილებო. ათაშერ ვიტყვი შენ სახელს, სულ ნაბოლარა გიაო. სადღაც რუსეთში იზრდები, მე შენი ნახვა მშიაო. თქვენ გაიხარეთ ჩემს გზაზე, მხოლოდ ეკლები ყრიაო. თქვენ სავალ გზაზე ხარობდეს, ვარდი ენძელა იაო. ჩემი შავბნელი სიცოცხლე, რა ძნელად სათქმელიაო. ღრმა უკუნეთმა წამიღო, მზის ხივი დამელიაო. ვიციერ დღესაც ყველანი მხარს დაუმშვენებთ ილოსა, ის არვის არა თქმევინებს ჩემზე ცუდ სათაკილოსა. ის გეტყვით სათქმელ საჩემოს, მამაშვილურს და ტკბილოსა, თუ კაცი უფალს უყვარდეს, ძმა გილო გაუჩინოსა. ქუჩაში მხვდება ნაცნობი და ვერ მცნობ ჩემი იერით, ვის ნაკაცარი მგონი ვარ, ვის მაწანწალა შიერი. გამქრალა თქვენი ფერაძე, დაუღლელი და ძლიერი, თბილის ქუჩებში ეთხრევა ვიღაცა ჩემმა გიერი. ვერავ, ვერავინ, ვერავინ, ჩემებრ ვერ გეტყვის ჩემი ხარ, ჩემი ოცნების ლურჯ ზღვაში აფრით მავალი გემი ხარ. შენახარ ჩემი ვარძია, ჩემი ოშკი და გრემი ხარ, ჩემი მეორედ მოსვლისას კვლა უბნა დამირჩევი ხარ. ძმებო, ვინც ჩემზე ამაგი დაუყვედრებლად გაწიეთ, გეკუთვნით ჩემი სასახლე, გამაიტანეთ, აწიეთ, მერე ეს ხალხი საჩემო ჭირის უფრასთან აწვიეთ, შესამდობარი ქართულად მომიძღვენ შემომაწიეთ. 100 წელზე მეთხან სიცოცხლეთ, ადრენ უდა იქანცებით, და დაარჩით როგორც მახსოვხართ ჩემი ვერელი ანცები. კახური ღვინის ზარხოში დგილაპლაპებდეთ ღაწვები, მერე კი ჩემთან რომ მოხვალთ, დახვდებით სავსე ყანწებით. მე საქართველო მიყვარდა და იმასაც ვერ ვეფერე, თუმცა ფერაძე ვიყავი ეკლესიური გვარისა, მის ყველა ქუჩას, ხეივანს გულზე ყვავილად ვეფარე, თაწმინდით გულანთებული, გაგრილებული მტყვარითა. იხარეთ ჩემო შვილებო, თარგეთ სამშობლოს ველები, მის სალოცავად მიახლაც ცისკენ აღუმართე ხელები, მთელი სიცოცხლე ვიყავი ამ ტრფობით განახელები. სწორედ ეგ არის, რასაც მე კვდები და ვეღარ ველები. სოფო, ბიძინა, მარიკა და გია, ერთხელ ნახულო, მინდა
ეს ცოდვის ზამთარი სულ თქვენთან გავიზაფხულო, ჩემოსულო და სხეულო, სუნთქავ და თვალის ფახულო, უზღვავო თვალმარგალიტო, უფლისთვის გადანახულო. შრომით ყველაფერს მიაღწევთ, შორს თქვენგან უქმი ჩივილი, სულ მეწამეღოს იმ ქვეყნად თქვენი სულ მცირე ტკივილი, თბილისის ქუჩებს ამკობდეს, თქვენს შვილთა ჟივილ ხივილი, რა არის კაცის სიცოცხლე, მხოლოდ ნაცარი მტვერია, შვილი თუ ხრჩება მიმავალს ის მართლა ბედნიერია, ცხოვრება ვაინც კარგია, ტურფა და მშვენიერია, ასე დასრულდა ბოლო თქმაც, როგორც ერთ წიგნში წერია, უფალო ცოდვიანისგან ერთხელ ისმინე აჯაო, ჩემ შვილთა დასალოცავად ერთხელ აღაპყარ მაჯაო, ციხეში ნაგვემ ნაწამებ სიცოცხლე დამეხარჯაო, სამარად ჟამო კარცერი მიწაში მიმესაჯაო. ბოლოს, სულ ბოლოს, სულ ბოლოს, გეტყვით რომ გენაცვალები, ბოლო, სულ ბოლო, სულ ბოლო, სიტყვა ამომახს წვალებით, მივდივარ თქვენი მიმყვება გადაუხდელი ვალები, ო როგორ მინდა რომ ახლა ამოგიგოცნო თვალები.